არჩევნები დასრულდა, თუმცა არ დასრულებულა პლაკატები, რომლებიც კიდევ მრავალი წლის განმავლობაში იქნება ქალაქში გამოკრული და საიდანაც ხშირად შეგვახსენებენ კანდიდატები როგორც საკუთარ თავს, ისე ლოზუნგებს და დაპირებებს, რომლებიც შესრულდება ან არ შესრულდება ამ წლების განმავლობაში. გარდა ახალი პლაკატებისა ქალაქში მრავლად არის წლების წინანდელი პლაკატები გამოკრული, რომელიც დროთა განმავლობაში გახუნდა, როგორც პლაკატი, ისე იმ პლაკატზე გამოსახული კანდიდატები. ხშირ შემთხვევაში იცვლება კანდიდატები პლაკატებზე და რჩება პარტიები, თუმცა არის ისეთი შემთხვევებიც, როცა რჩება კანდიდატი და მის ფონზე იცვლება სხვადასხვა პარტიების. რა შედეგი მოაქვს წინასაარჩევნო პერიოდში ამდენი პლაკატის გაკვრას და ვინ არის ბოლოს პასუხისგებელი პლაკატების ჩამოხსნაზე, ჩვენ თითქმის ყველა პარტიის წარმომადგენელი ჩავწერეთ და ვნახოთ, რას აცხადებენ ისინი. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ არჩევნების პერიოდში ეს არის ყოველთვის ასე უშუალოდ, ჩვენ რომ პლაკატები აუცილებელი რომ გავაკრათ, იმიტომ რომ არის ზოგი უბანი, სადაც კანდიდატს არ ცნობენ და მინდა გითხრათ, რომ არიან ისეთი კანდიდატები, რომლებიც კონკრეტულად იცნობენ პიროვნებები, მაგრამ არ იციან სახელგვარად ვინ არის და რა თქმა უნდა, როდესაც მას სახეზე ცნობენ და იციან უკვე უშუალოდ ვინ არის რა პიროვნება, ეს რაღაც გარკვეულ შედეგს იძლევა. ზოგადად ეს ჩემი მოგონილი არ არის და ეს ყოველთვის ასე ხდებოდა და ასე იქნება ხვალეც. რაც შეეხება თვითონ, რა თქმა უნდა, ქალაქი ძალიან უშუალოდ არის ხომ ეს გადაჭედილი ამდენი პლაკატებით, მაგრამ ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის როდესაც ცესკო საბოლოო შედეგებს გამოაქვეყნებს, იქიდან ორ კვირაში ყველა პარტია ვალდებულია, რომ თავისი პლაკატები ჩამოხსნას. თორადად მათ დააჯარიმებენ, მაგრამ დღეს მაგალითად გამომდინარე იქიდან, რომ უკვე მეორე ტურია დანიშნული 30 ოქტომბერს, ჩვენ დაველოდებით მეორე ტურებს და 30 ოქტომბრის მერე ჩამოხსნიან. ხა უშუალოდ გორში, რა თქმა უნდა, უკვე უნდა ჩამოვისვას, იმიტომ რომ მეორე ტური აღარ აქვს ქალაქში და მე იმეც ვიტოვებ, რომ როგორც ჩვენ ქართული ოცნება ჩამოხსნით ჩვენი წარმომადგენლის პლაკატებს, ასევე სხვა პარტიები ჩამოხსნიან და რაღაც გაუგებრობა არ მოხდება და ისედაც ქალაქში ბევრი რაგმე გვაქვს გასაკეთებელი და ამ ელემენტარული რაღაც პლაკატებისგან მაინც გავანთავისუფლებთ ქალაქს. Ну, პირველ რიგში პლაკატების არსი არის ცნობადობის ამაღლება, ხო, ასე ვთქვათ, მოსახლეობაში ამ ადამიანების გნებათ პარტიის გნებათ მაჟორიტარი კანდიდატების შეიძლება ყოფილი შემთხვევა, როდესაც ადამიანები არიციან თუ ვინ იყრის კენჯი და პლაკატებით იგებენ, სანამ ვთქვათ, მიმნეს საარჩევნო უბანზე. ამიტომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია ასე ვთქვათ საარჩევნო პროცედურების. თუმცა ხა რამდენი ხმა მოაქვს და როგორ ხმა მოაქვს, ახლა ეს ცოტა რთული დასკვნის გასაკეთებელი, მაგრამ ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ატრიბუტია არჩევნებისთვის. ქალაქის გასულთობა არის ერთმნიშვნელოვნად იმ პარტიის ვალდებულება, რომელი პარტიის პლაკატებიც არის გამოკრული, რა თქმა უნდა, და ისინი არის ვალდებულები, რომ გაასუფთავონ მათ მიერ გამოკრული პლაკატები. ზოგადად წინასაარჩევნო სააგიტაციო მასალის მიზანი არის პირველ რიგში კანდიდატის ცნობადობის ამაღლება და მეორე საარჩევნო ნომრის იდენტიფიცირება, რომ საზოგადოებამ კარგად აიმახსოვროს ნომერი. მაგალითად ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში იყო 25 ნომერი, რომელიც უნდა შემოეხას. ანუ პლაკატები სააგიტაციო მასალა იკვრება იმისთვის, რომ საარჩევნო დაინახოს ნომერი და შესაბამისად კანდიდატის ცნობადობა მაიწიოს. რაც შეეხება იმას, თუ ვისი ვალდებულება არის შემდგომში აი ამ პლაკატების ჩამოხსნა, ეს ჩემი აზრით ეს არის პარტიების ვალდებულება, კანონმდებლობით 10 ნოემბრამდე არის ვადა, როდესაც ეს პლაკატები უნდა ჩამოიხსნას და დარწმუნებული ვარ, რომ ამ კულტურას არ დაარღვევს არც ერთი პარტია და ყველა პარტია თავის გაკრულ პლაკატებს ჩამოხსნის. პლაკატი არის ერთ-ერთი სააგიტაციო მასალა, რაც წინასაარჩევნო პერიოდში გამოიყენება უამრავი პოლიტიკური პარტიის მხრიდან, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ. თუმცა არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდმა კონკრეტულად გორში დაგვანახა, როგორი სიხარბე გამოიჩინა მართველმა გუნდმა პლაკატების მიმართულებით. გახსოვთ ალბათ შემთხვევები, რამდენჯერ იყო, როდესაც ოპოზიციის პლაკატებს აკრავდნენ მართველი გუნდის კანდიდატის პლაკატებს გამალებულები მთელი თვენახევრის განმავლობაში. ეს პასუხისგებლობა აქვს ცხადია მართველ გუნდს, იმიტომ რომ მათ არ გამოყვეს საკმარისი ადგილები არც ქალაქში და არც მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებში. იმდენად რომ ყველა პარტიის მხრიდან ყოფილიყო ათვისებული სააგიტაციო მასალისთვის განკუთვნილი ადგილები და ამ ფონზე ჯერ ერთი ცოტა ადგილები გამოყვეს და მერე რა ადგილებიც გამოყვეს, ისიც თვითონ აითვისეს. ჩვენს მიერ მოძიებული მცირე ადგილები, რომელიც
რომელიც მოვახერხეთ და ავითვისეთ, იმაზეც კი თავიანთ პლაკატებს გვიკრავდნენ და აი ესე გვიშლიდნენ ხელს წინასაარჩევნო პერიოდში. Плакатების ჩამოხსნის ვალდებულება აქვს მართველ გუნდს და გორის ახლადარჩეულ უწიგნურ წერაკითხვის უცოდინარ მერს, იმიტომ რომ სწორედ მისი პლაკატებით გადაჭრილდა მთელი ქალაქი და სწორედ მისი პლაკატები როგორც შპალერი ისე გადააკრეს მთელს ქალაქში და მთელს მუნიციპალიტეტში, ისე რომ ადგილი აღარ დაუტოვეს ოპოზიციის პლაკატებს. Გასულ არჩევნებზე თქვენ ალბათ გემახსოვრებათ, რომ ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის იღებდა პასუხისგებლობას და თავადვე ხსნიდა ხოლმე საკუთარ სააგიტაციო მასალას. წელსაც ალბათ ანალოგიურად მოიქცევით, თუმცა კარგი იქნება თუ ქართული ოცნება თვითონ დაასუფთავებს ქალაქს და თვითონ ჩამოიღებს იმ პლაკატებს, სადაც ორპირად და სამპირად არის თავიანთი სააგიტაციო მასალა გადაკრული. მერის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, რომ პარტიებს არჩევნების დასრულების შემდეგ ეძლევათ ვადა, რომ ჩამოხსნან საკუთარი სააგიტაციო მასალა, წინარღვის შემთხვევაში ისინი დაჯარინდებიან. Გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე წინასაარჩევნო პლაკატები მოიხსენებოდა. ხედავთ, ყველა რა არის გაკრული, ეს არის საარჩევნო სუბიექტების მიერ გაკრული და საარჩევნო სუბიექტი, ყველა საარჩევნო სუბიექტი ვალდებულია არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდგომ, 15 დღის შემდგომ ჩამოხსნას პლაკატები. რაც ჩამოხსნის შემთხვევაში გორის მერის ზედამხედველობის სამსახური აძლევს შესაბამისთან დაკავშირებით გაფრთხილებას და შემდგომ იწყება საჯარიმო სანქციები. Შეგახსენეთ, რომ საარჩევნო კოდექსის 56-ე მუხლის მერვე პუნქტის თანახმად, არჩევნების საბოლოო შედეგის გამოცხადების შემდეგ 15 დღიანი ვადა ეძლევათ პარტიებს საკუთარი სააგიტაციო მასალის ჩამოხსნისთვის.